Ჩვენი პარტიის რას ფიქრობს ჩაიდინა თუ არა ძალადობა ბატონო პაპუაშვილმა? ჩემი აზრით, ისე იგი, მოკლედ რაღაც აღარ არ გამომივიდა კიდევ ერთხელ მივესალმები თქვენს მაყურებელს. ჩემი აზრით, მე მგონი ბევრად უფრო სერიოზული რაღაცები ხდება, თუმცა აი წარმოიდგინეთ ძალადობა ქალის წინაშე იქნება თუ კაცის წინაშე ხონების მე შემთხვევაში რაღაცა დასაგმობია, მაგრამ ეს ხო ვიდეო კადრებიც იყო და ალბათ ყველამ ნახა. ერთის ხრივ გასაგებია, რომ დეპუტატის და იქაურ პარლამენტარის საქმე არ არის მანდატურის ფუნქციების შესრულება. მაგრამ მეორეს ხრივ ხლა რაც ვიდეოში ნახეთ, ხო ანუ რაც ჩვეულებრივი რაღაც გაიწია, გამოიწია, გადაღწია. აი მე თან ხო ორივეს ვიცნობ რა, დიაზაც ვიცნობ, შავლასაც ვიცნობ და ისე ჩვეულებრივ სიტუაციაში რომ არა ის კონცერტები, რომელიც იდგმება სასესიო დარბაზში. აი ორივეს ხო წარმოუდგენელია, რომ წარმოიდგინე, რომ ასე შეიძლება იქცეოდეს ან ერთი ან მეორე. ანუ იქ რაღაცა უცნაურობა ხდება, რომელიც ამ ადამიანებს, რომელიც იქ რაღაც დაპირისპირებულ როლებში არიან, უცნაურად ქცევას აიძულებს. და მე ეს უკვე რაც უფრო მეტ სერიოზულობას თუ ეთიკის კომიტეზე უნდა გავიდესო, უნდა ვიჩიოთ ქალთა წინაშე ძალადობა, ეს ყველაფერი მგონი არასერიოზული მართლა. აი ძალიან არასერიოზული. მე ამას ვარ გვევდი, რომ სამდენად შეიძლება ამის გენდერის წინში განხილვა, ქალბატონ სალომესას ვკითხე და ქალბატონ ხანძარს და ან არ არის ძალადობა. ამაზე მიპასუხეს, რომ იმიტომ რომ კაცი, იმიტომ ერჩის ქალს, რომ იცის, რომ ფიზიკურად ძლიერია და შესაბამისად აქედან გამომდინარე მიდის და იყენებს ძალას. და ნუ აქედან გამომდინარე შეიძლება ამის გენდერის წინში განხილვა. ჩემი აზრით, ჩვენს ქვეყანაში არის მართლა პრობლემები და ბევრად სერიოზული საკითხები, ვიდრე თუნდაც თქვენი ეთერის, თქვენი პრაიმტაიმი დავუთმოთ აი რაღაცა სისულელეს, რომელიც არის ეს ხდება პარლამენტში, რომელიცაც ამბობენ დეპუტატები, რომ ეს ყველაფერი ახალისებს ზალადობას ქუჩაში, ახალისებს ქალების მიმართ ზალადობას და ასე შემდეგ. მე მგონი ყველაზე ცუდ მაგალითს პარლამენტი იძლევა თავისი არასერიოზული ქცევით. მართლა არასერიოზული ქცევით დარბაზში, მათ შორის გამოსვლებში, აი სიტყვის უპატივცემულობით, მთელი აქცენტის გადატანით ამ ეპატაჟზე, მაგიდებზე, სირბილზე და აი 1000 სიგიჟეზე. ანუ ოპოზიციის პრობლემასაც ხედავთ, როგორც მიუხვდა? მე არა, მე ორივეს პრობლემას ვხედავ, ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ქიშპობის პრობლემას ვხედავ და ეს ქიშპობა ისეთ ფორმებს ღებულობს, რომ მე და თქვენ ამ ფორმებში გარჩევას ვერ დავიწყებთ. იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ მაგ რაღაცა მოსამართლეები, რომ ან ერთ მხარეზე რაღაცა ვილაპარაკოთ, ან ეს ხალხი ჩვეულებრივად ჩხუბობს, ხან ერთია რაღაცა უხერხულ პოზაში და ხან მეორეა. ხო, მაგრამ ხა არჩევნები მოდის და კიდევ უფრო გამწვავდება ალბათ ესეთარება. ხო და ანუ შეიძლება რაღაცა უფრო სერიოზულ საკითხად, აი დღეს პარლამენტის სესია იყო. ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები გამოდოდა, როგორიც არის ეროვნული ბანკი 9%-იან, თითქმის 10%-იანი ინფლაცია გვაქვს. ჩვენი სამი ადამიანის გარდა არც ერთი ოპოზიციონერი არ იჭდა დარბაზში. ანუ ეს საკითხი არავის არ აინტერესებს. ანუ ეროვნული ბანკის საკითხი, რომელზეც აი ფაქტობრივად აი ფასების და გამოიწვია ვალუტის ბანკის ანგარიში იყო. კი, ანგარიში იყო, გვენეტაძე იყო, ყობა გვენეტაძე იყო მოსული და ჩვენ სამი ადამიანის გარდა ფიზიკურად არც ერთი ოპოზიციონერი არ იყო. კითხვა არ დაუსვია შესაბამისად არავის. ხა, შეიძლება მე ვთქვა, რომ ბურთი და მოედანი დაგხვდა მეთქმიდან, რადგინას თი ბურთი და მოედანი მარტო თუ დარბიხარ. ხო, კი ბატონო, გეთახლებით ასევე ბიუჯეტის კორექტირება იყო და ბევრი ისეთი საკითხია, რომელიც სხვა ვითარებაში მართლაც მნიშვნელოვანი იქნება, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში აი ესეთი დაპირისპირებები ჭამს მთელ პოლიტიკურ დღესწესრიგს, გეთახლებით ამაში. ზუსტად და არჩება დრო, რომ მე შენ რო გამოდიხარ და კომენტარს ნაცვლად ჩალვა პაპუაშვილის ილეთების აკეთებ, მაგალითად ეროვნული ბანკის აბსოლუტურად არაადეკვატურ გამოსვლაზე საქართველოს პარლამენტში. შენ გამოდიხარ რაღაცნაირად უცნაურ პოზაში და ყველა დანარჩენი, რომლებიც არჩევს თიკა იმას ძუძუებზე მოუჭირა ხელი თუ სხვაგან მოუჭირა ხელი, ისინი არიან ადეკვატურები. ესმის და მე მგონია, რომ ეს არის სიგიჟე რა. ანუ თითქოს კარგი, ნუ თუ თქვენს კორექტულ კონტაქტულად ისაუბრეთ. უბრალოდ საბოლოო ჯამში ჩვენ მთელი პოლიტიკური დღესწესრიგი ბოლო პერიოდში გვაქვს აგებული ძალადობაზე და მის განხილვაზე. ხო, ჩვენ ნახეთ ქუჩაში ჟურნალისტების მიმართ ძალადობა. ანუ აი ამ ყველაფერმა, ასეთმა დაპირისპირებამ, პოლარიზაციამ მიიყვანა ძალადობაზე, ძალადობასთან მივედით უკვე ქუჩაში ჟურნალისტების ძალადობა და დღეს უკვე ისეთი დაპირისპირება მივიღეთ, რომ აგერ მინისტრმა მიკროფონი წაართვა ჟურნალისტს სენაკში და არ უბრუნებდა. პარლამენტში ჩვენ ხედავთ, რომ ჟურნალისტები იმისაგვარად, რომ თავის საქმეს აკეთებდნენ, იძულებული არიან, რომ პროტესტი გამოხატონ როგორც აქტივისტებმა და
Tajja moixton zaladobis organizatorebis da ay am rejimshi gadavedit da ay is visibralia tkveni azrit. Ari tu ara am shetkhovashi khelisuflebis dit tsils khedav tu ara ak imashi rom man kanonizalit vera khkveta igive 5 ivlis es qolaperi da mere man miigo aseti saxe. Me getakhvebi ro anu martsla ay eseti ფაქტობრივად ყველგან რაღაც ზოგჯერ მართლა ძალადობა, ზოგჯერ ძალადობის ინსცენირება, რომ ძალადობად გაასაღმე და სულ აი ამ რეჟიმში ცხოვრობთ. ეხლა ბუნებრივია, რომ სხვა ვერავის ვერ დაეკისრება პასუხისგებლობა 5 ივლისის ამბებს. 5 ივლისს ზუსტად ეს შინაგან საქმეთა მინისტრი რომ ხო მოსული პარლამენტში. იქაც ხო ზუსტად იგივე მოხდა, მე რა. ანუ ჩვენ მე მზად ვიყავი, რომ იმ ადამიანისთვის, თუ სიტყვა მქონდა მომზადებული რა დაახლოებით რა შეიძლებოდა მეთქვა, ანუ რა მინდოდა რომ მეთქვა. Раз წარმოვიდგენი, ну, პირველივე წუთებში გავიგერო თურმე ეს კონცერტი უნდა მოწყობილიყო, ხო? აი, ჩემთვის კონცერტი მოწყობილიყო რასაც. აი, მაგალითად, ჟურნალისტებმა იმ დროს გადმოკიდეს ბანერები და ამის გამო გააჩერეს სხდომა. დღესაც გადმოკიდეს, მაგრამ დღეს არ გაუჩერებიათ ამის გამოს. კი ბატონო, მაგრამ გამოშარო საბაბი იყო ეს. კი ბატონო, მაგრამ მე ხო არ ვიცოდი, მე მივედი დარბაში სრულიად განსხვავებული, განწყობით, სრულიად განსხვავებული რეჟიმისთვის მომზადებული. Da ik როდესაც არ ვიცი, ანუ ჩემთვისაც ესეთივე სიურპრიზია დარბაზში მჯდომი ადამიანისთვის. Როგორი სიურპრიზი შეიძლება იყოს მაყურებლისთვის ტელევიზორთან. Ვიცი და ეს, რა ვიცი, ჩემი აზრით არის ნამდვილად აი იმ ორი პოლიტიკური ძალის დაპირისპირების უკვე რაღაცნაირი ფორმა გამოხატულება, რომლის რეჟიმშიც ეს ხალხი ცხოვრობს მთელი მათი პოლიტიკური ისტორია. ანუ 9 წელი აი ეს დაპირისპირების რეჟიმი სხვადასხვა ფორმებს იღებდა და დღეს მივიდა იმ ზომამდე, რომ მუდმივად მხოლოდ ეს არის პოლიტიკური განხილვის საკითხი. აი ამ ორი მხარი დაპირისპირებული მხარიდან შენ რომელ მხარეს დაძდებ ბრალს, ან რომელ მხარეს გაამართლებ. ანუ სხვა საქმე ქვეყანაში აღარ არის. ხო, კი ბატონო, ეს მე მგონი ორივეს აწყობს, თქვა და მე მგონი აი ჩვენ ლაპარაკობთ, თქვენთან იყოს სტუმრად, მე მგონი იაგო. მაგრამ აქ შემთხვევაში ხო იცით, რომ პასუხი ყოველთვის არის, რომ ოპოზიცია როგორი იქნება პასუხისგებელი ასეთ რაღაცებზე, პასუხისგებელი ყოველთვის ყველაფერზე არის ხელისუფლება. არა, რა შეიძლება ხო თქვენ 5 ივლისი, 5 ივლისი ხო ბუნებრივია ხელისუფლების, მაგრამ მაგაზე პასუხი ოპოზიციას ხო უნდა მოეთხოვა. Და ოპოზიციას ნაცვლად იმის, რომ ადეკვატური ფორმით მოეთხოვა ხელისუფლებისგან პასუხი. Ნაცვლად იმის, რომ მართლა დაგვეკითხა იმ დღის განმავლობაში შინაგან საქმეთა მინისტრი, მივეცით ფუფუნება, რომ წნარად წასულიყო პარლამენტი. ხო, მაგრამ ოპოზიციას ამაზე ასეთი პოზიცია ჰქონდა, რომ რას გვეტყოდა შინაგან საქმეთა მინისტრი, იმას რასაც ეთერებში არ ამბობს. ანუ ისი დემაგოგია უნდა მოგვესმინა და გადადგეს მნიშვნელოვანი იყო პროტესტის გამოხატვა. არა, რა პროტესტის გამოხატვა, აი წარმოიდგინეთ, ამ პროტესტის მიზანი რა უნდა ყოფილიყო, რომ გადადგესო შინაგან საქმეთა მინისტრიო და პრემიერ-მინისტრიო. ჩვენ ხო ისედაც ვიცით, რომ ამ ხალხს არ ვენდობთ. ანუ თავად ოპოზიცია ხო სულ აცხადებდა, რომ ესენი არიან ნომინალური ფიგურები, არის რაღაცა ჩრდილოვანი მართლობა, ესა ესა. აგერ ორ თვეში გვაქვს არჩევნები. ორ თვეში გვაქვს არჩევნები, რომელ არჩევნებამდე მისასვლელადაც მთელი ეს პროცესი შერიგების შარლ მიშელის იმის გავიარეთ, ხო? წარმოიდგინეთ, ახლა გადადგომის მოთხოვნა ნიშნავს კრიზისის ახლიდან ჩართვას. ანუ შარლ მიშელი კიდე უნდა ჩამოვიდეს, რომ ახალი რაღაცა შეთანხმება მოხდეს, რომ არჩევნებამდე რამენაირად მივიდეთ და კონსტიტუციური ცვლილებები მიიღო. რაღაცა ცვლილებები ხო ერთად უნდა მიიღო პარლამენტში. და შენ თუ ითხო პრემიერ-მინისტრის გადადგომას, აი იმ უმრავლესობასთან, ვისი მთავრობაც არის ხელისუფლებაში, რანაირად შეიძლება არჩევნებისთვის მოემზადო იმ შეთანხმების საფუძველზე, რომელიც დადე. ანუ მე ეს არ მესმის. ხო, მაგრამ საბოლოოში თუ იმსახურებს, არა ხო და მაგაზგეუნები, შენ თუ შენ მორალური პასუხისგებლობა შეგიძლია დააყენო. შეგიძლია ასევე გამოიყენო სამართლებრივი ბერკეტი, როგორიც არის საგამოძიებო კომისია და საგამოძიებო კომისიის ფარგლებში ასევე ალაპარაკო ხელისუფლება, ხო? ანუ ეს ინიციატივა ჩვენ ინიციატივა გაიზიარეს აგერ და თორსები იმან ლელომ თუ რომელიღაც პარტია მოკლედ ოპოზიციურმა პარტიამ დააყენა ჩვენ სუჩეს თხარს ამ იმას, იმიტომ რომ ეს არის სწორი გზა და არა მოთხოვნა გადადგომის. იმიტომ რომ შენ სანამ ინფორმაციას არ მიაწვდი, რეალური ინფორმაციას არ მიაწვდი, მე არ მაინტერესებს გამოკითხო ამ საქმის, მე ეგრევე ვითხოვ გადადგომას, არ არის სწორი. მითუმეტეს როცა ასეთი კრიზისის ისტორიაა გამოვლილი. Კი ბატონო, ანუ გადადგომა ჯერ ნაადრევია. არა, ნაადრევი კი არა, არაადეკვატურია. ნაადრევა კი არა, არაადეკვატურია. იმიტომ რომ ქართული ოცნებაა უმრავლესობაში, მისია ხელისუფლება და მაგრამ იმ დღეს რაც მოხდა, ანუ იმ დღეს რაც მოხდა, ბატონო ვახტანგ, იმ დღეს რაც მოხდა,
ხუთი ეს ხო იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩავარდა ცალსა. ეხლა ამას გამოძიება ჭირდება, ეხლა გამოძიება შეიძლება ჭირდებოდეს იქ რაღაც სხვა დეტალებს, მაგრამ ის რო ჩავარდა იყო თქვენც ამბობთ, კი. რა თქმა უნდა. შესაბამისად საკმარისი საფუძველია თუ არა რომ პარლამენტმა მოითხოვოს მინისტრის პასუხისგებლობა. კი, საკმარისი საფუძველია, დაადეკვატოს მინიმუმ, ხო? ანუ არ მკითხავ არაფერს, საერთოდ არ შევალ კომუნიკაციაში, საერთოდ არ დაგელაპარაკებ, ისე ვითხოვ შენს გადადგომას, ეს უარესია ჩემი აზრით, ვიდრე უბრალოდ პასუხისგებლობის მინისტრისა დაყენება, ხო? ანუ ჩემი აზრით ამ ფორმით აფუჭებს საკუთარ საქმეს. აი, ეხა არჩევნებზე ალბათ გადავალთ იმედია, ანუ მოსალოდნელ ანუ ადგილობრივ არჩევნებს. და იქაც ანალოგიური პრობლემა თითქოს საკუთარი თავისაწინააღმდეგოდ ვიქცევით. და რატო შევიდა? რატო? რას გულისხმობთ ამას? აი, სინამდვილეში გულისხმობთ იმას, იმის რა ქვია, გაერთიანებული ოპოზიციური კანდიდატის დაყენებას და მუდმივად ჩვენ გვამუნათებენ, რომ რატომ არ ვუჭერთ ესევე მხარს რომელიღაც კანდიდატს, რაღაც ნიკა მელიას აუცილებლად. და არ ვუჭერთ მხარს, იმიტომ არასწორი სტრატეგია მიგვაჩნია. აი, მოდი გადავიდეთ ამ თემაზე, მაშინ. რატო არ ვუჭერთ? რატო არის არასწორი სტრატეგია ეს, რომ ოპოზიციას ყავდეს საერთო კანდიდატი, მითხოდეს იმ ფონზე, როცა ეს არჩევნები იქცა რეფერენდუმად, სადაც უნდა გადაწყვეს ვადამდელი არჩევნები იქნება თუ არ იქნება. სწორია, სწორია. ანუ ზუსტად იმიტომ, რომ ყველაზე მთავარი ამ არჩევნებზე არის 53%-იანი ზღვარი. აი ზუსტად იმიტომ, რომ ეს არის მთავარი. რატო ვადამდელი არჩევნები, მაგალითად მომისმენი ასეთი მოსაზრება ოპოზიციის ნაწილისგან, რომ არიან ოპოზიციური პარტიები, რომლებსაც რეალურად არ უნდათ ვადამდელი არჩევნები და ეჭვაქვს თქვენს გულისხმობენ, თქვენს მათ შორის ამ პარტიებში. კინდათ ვადამდელი არჩევნები. ჩემი აზრით ეს არის შიდაპარტიული ბრძოლის ოპოზიციის შორის შიდაპარტიული ბრძოლის თემა. ანუ ამას ჩვეულებრივად ცილის წამების ფორმით გაბრალებენ და წარმოიდგინეთ ელემენტალური, ანუ ადამიანები გონიათ იდიოტები. ესე მე გეტყვით, ვის შეიძლება არ აწყობდეს? და ვის შეიძლება აწყობდეს? ანუ აქ რა ლოგიკაა, რომ ეხა ისეთი პარტია როგორიც არის გირჩი, რომელიც თან გაიყო. მოდი გავაჩიო. გირჩი, ისინი მომავალ პარლამენტში ვერ მოხვდებიან, ამდენი დეპუტატით მაინც ვერ მოხვდებიან და შესაბამისად მათ არ აწყობთ ეხა რა შეაწყოთ ადამიანებს არჩევნებს. ეს არის ლოგიკა. მოდი ვიმსჯელოთ. ხო, ვიმსჯელოთ. აი წარმოიდგინეთ, არის გირჩი, რომელსაც ესეთი რაღაცა პრობლემა ჰქონდა, რომ გაიყო თუ რა ზურა ჯაფარი წავიდა და ბუნებრივია რომ ეს პრობლემა. და არის შემდეგი არჩევნები. ჩვენ დასამტკიცებელი გვაქვს, რომ იმ პარლამენტში ლეგიტიმურად ვართ, ხო? ანუ ამ არჩევნებზე ხო 1% რო ავიღოთ, ხო წარმოგიდგენია, რომ ჩვენ სამი ადამიანი იქ ჩვენ ლეგიტიმაციას მნიშვნელობდა დავკარგავთ, ხო? და წარმოიდგინეთ, ჩვენ ეხლა მართლა გვინდა რომ გინდათო რა ამაზე ერთად. ხო და გავიგე, მაგრამ ხო რაღაცები უნდა გავიაროთ. ანუ ეს ხო ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ თვე გვაწყობს რომ დავამტკიცოთ ანისია ეს ამბავი ან ასია ეს ამბავი. ხო დავინახავთ შემოდგომაზე არჩევნებზე რა შედეგს მივიღებთ. მაგრამ ჩვენ იგივე ადამიანები ვიქნებით, ვინც ვართ. მე ვიქნები იაგო ხუჭა იქნება, სანდრო იქნება, საბო იქნება და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ შეხედეთ თქვენ ნაციონალურ მოძრაობას. აი ნაციონალურ მოძრაობის სიას რო შეხედოთ, ხო? აი ის ხო ყველაფერი მიშას გაკეთებულია, მიშას ჩამოწერილია ეს ადამიანები. აი თქვენი აზრით, ყველანი აბსოლუტურად 35-ივე. ეხლა თქვენი აზრით, შემდეგი არჩევნები რო იყოს 22-ში, იგივე 35 კაცი იქნება ნაციონალური მოძრაობის სიაში? აი გუბაზი მოხდება თუ არა სიაში? არა, ზოგადად ვინ მოხდება და ვინ არ მოხდება ამ ადამიანებზეა დამოკიდებული თუ ვიღაცა სხვა ადამიანზეა? ანუ ჩემზეა დამოკიდებული, როგორ შედეგს ავიღებ შემოდგომაზე? და შესაბამისად მე თუ კარგ შედეგს ავიღე, შეიძლება არც ვინ გაწყობდა და არც იმათ. არა, მოიცადე, მე რა, არ არის აუცილებელი ყოველთვის შეეცადო დასვა ვითომ პროვოკაციული კითხვა. არა, ვითომ პროვოკაციული არ არის. არა, მოდი, მარტო ხო გაინტერესებს, რასაც ვაპარაკო. ანუ რაღაცა ლოგიკას ვავითარებ და. კარგი, დაასვა. მოდი ეს ლოგიკა. ამ არა, რას შეეცა? მოდი გავუყვეთ, იმიტომ რომ იქნებ შენთვისაც საინტერესო აღმოჩნდეს, ხო? ხო გესმის რომ შენთვის მნიშვნელოვანია რომ თუ ამ არჩევნებზე მართლა მივიღე შედეგი, ყოველი შემდეგი არჩევნები მაწყობს. ხო, მაგრამ ვერ მიიღე. ესეც ხო დაშვება არის. და რომ რა უფრო მეტი დაშვე პროცენტულად არის დასაშვები რომ თქვენ იგივე შედეგი გაიმეორებთ, როცა ერთად იყავით რა შედეგით გაიმეორებთ თუ ვერ გაიმეორებთ, როცა გაყოფილი ხართ და თქვენი ხმებიც გაიყოფა. არა, ჩემი აზრით, მე უკეთესი შედეგი მექნება, მაგრამ ეს სხვა ლაპარაკის თემაა. საერთოდ სხვა ლაპარაკის თემაა. მე შეიძლება განსხვავებულად ვფიქრობ. კი, მაგრამ ნებისმიერ შიში ვერიხდის სიკვდილსა ცუდა დაღრეჯილი. რომ არ გეშინიათ იმის რომ უფრო ნაკლები შედეგი გექნებათ. ბიჭო, მაინც არის არჩევნები, ვიხდი? მაინც არის არჩევნები, ამას ხო ვერ გაექცევი. ანუ შენი შეფასება გაირკვეს, არის თუ არა ვადამდელი არჩევნები. აი მე, სულ სხვა რამეს ლაპარაკობ თუ არასწორად ლაპარაკობ? თუ არ ლაპარაკობ, ბატონო ვახტანგ. არა, მე ლაპარაკობ შემოდგომის არჩევნებზე, რომელსაც უნდა განსაზღვროს ვადამდელი არჩევნები. თუ გირჩმა მიიღო 1%,
სრულად მისი პოზიცია სხვა იქნება. დია, ადგილობრივი არჩევნებში. მაგრამ თუ ჩვენ მივიღეთ 3%, თუ ჩვენ მივიღეთ 5%, ჩვენ ხო გამოდის რომ პრაქტიკულად გვაწყობს ახალი არჩევნები. რაც უფრო მე ამ ეს თუზია ხო დამოკიდებული. ხო და ეს არ უნდა გაირკვე ამ შემოდგომაზე. ჩვენ ხო ყოველას გვაქვს რეალურად ჩვენი ინტერესი ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას, რომ ეს პროპორციული ნაწილი ხმების მაქსიმალური მივიღოთ. მეც ნაციონალურ მოძრაობასაც და საერთოდ ყოველას. ხო გვაქვს ეგ ინტერესი. ამას ხო ვერ დავმალავთ. შესაბამისად, შემოდგომაზე ხო ზუსტად გაირკვევა ვისაც ყობს და ვის არ აწყობს. იმ თავისი შედეგიდან გამომდინარე. მაგრამ თქვენ შეხედეთ სუფთა ადამიანურ ფაქტორს. ჩემ შემთხვევაში ჩვენ ცნობილია ვინ ვართ. და სხვა პოლიტიკური პარტიები აიღეთ. ვისაც ბელადები ყავთ, ბელადები წერენ სიებს, ხო? ბელადებმა უნდა განსაზღვრონ 22 წლის პარლამენტის. ანუ ნაციონალური მოძრაობის სიაში ვინც დღეს არის პარლამენტში, იქ ბევრი ადამიანი შეიძლება იყოს, ვისაც სულაც არ უნდა ადამიანი არჩევნა. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ისინიც ვერ მოხდებიან პარლამენტში. ჯერეთ იმათ ძალიან პრაგმატულად არ უნდათ და მეორეც ერთი. შეხედეთ როგორ იქცევა ნაციონალური მოძრაობის მედია საშუალება. ზოგადად როგორ იქცევა და თუ ის ეს ქცევა შეუძლია, როგორც იქნება იქცევა მთავარი არხი. მაშინ გამოდის რომ ნებისმიერ ფორმას გამოიყენებს შენ წინააღმდეგ, ხო? და მე მიყვირს რომ შენი მეორე, აი ზუსტად მაგ კითხვას ხო მთავარი არხის სვავს ძირითადად. ანუ ჩვენივე ოპოზიციონერი, ჯიგარი ოპოზიციონერი, რომელიც წესით უნდა იყოს ამ ერთიანობის. არა, ჩვენ ლოგიკა იყო ამ კითხვაში, იქიდან გამომდინარე რას გითხარით? რა ლოგიკა ამ კითხვაში? ანუ მე ხო გავეცი შენ კითხვას. ხო, არა, ახლა გაეცი და გასაგებია. და მე ამ კითხვაზე პასუხს ვცემ უკვე კვირებია. იმიტომ რომ ეს არ უნდა პირველად მოვისმინე ხო? არა, ეს უბრალოდ შენ შეიძლება პირველად მოვისმინე, მაგრამ ეს კითხვა არის ძალიან გავრცელებული კითხვა. ელისაშვილის გირჩის მიმართ და ოღონდ ოპოზიციის მხრიდან. ანუ ამ კითხვას სწავს კონკრეტულად ოპოზიცია, გეგონება მე მისი კონკურენტი იყო. ანუ ხო და მაგას ვიძახი რა, რომ ამ შემთხვევაში მეთქი, ჩემი ამოცანა არის რომ ეს არჩევნები ჩატარდეს ისე, რომ ოპოზიციას ჰქონდეს შანსი და წეგანაც მთავარი კითხვა დასვი. რატო არ ვემხრობი ერთიან კანდიდატს? ეს არის ყველაზე ცუდი სტრატეგია, რომელიც ოპოზიციამ შეიძლება აირჩიოს და საუკეთესოს თქო ფორა ქართული ოცნებისთვის. წარმოიდგინეთ ოპოზიცია, რომლის სათავეში არის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. მაგრამ შეიძლება პირველივე ტურში წააგოს ეს არჩევნები. ანუ მე არ ამაწყობს რომ ასეთი სტრატეგიით გავიდეს საერთოდ ოპოზიცია. მე მინდა საერთოდ ამბობთ რომ ჩვენ საერთოდ არ დავაღერებთ. ჩვენ მზად არა ვართ უბრალოდ მაგისთვის, ჩვენ ფიზიკურად არ ყავს მერობისთვის მზად ყოფი კანდიდატი. თორე რო ყავდეს აუცილებლად დავაყენებთ და თუ ჩვენს კონსულტაციას არ მიიღებს ოპოზიციური სპექტრი, შეიძლება დავაყენოთ კიდევაც. იმიტომ რომ ჩემი აზრით, იმისთვის რომ ოპოზიცია ლანგარზე წარმატება და გამარჯვება არ მიართვას ქართულ ოცნებას, ამის ფიქრობ რომ თუ ოპოზიციის საერთო კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან იქნება, ოპოზიცია განწირულია წაგებისთვის. რა თქმა უნდა, მე ესე ფიქრობ. კი, მე მგონია რომ ეს ნიკა მელიაზე ამბობენ რომ მას აქვს შანსი, იმიტომ რომ ერთადერთი იყო ვინც მოუგო ქართული ოცნების კანდიდატს გლდანში მაჟორიტარული არჩევნები. ამ თამაშს ნაციონალური მოძრაობასთან ერთად თამაშობთ ბოლო 9 წლის განმავლობაში და ჩემი აზრით ეს თამაში ყველაზე კარგად და ყველაზე მეტად აწყობს ქართულ ოცნებას. და შესაბამისად მე მგონია რომ ეხლა როგორც პროპორციულ ნაწილში შანსი რომ ქონდეს ოპოზიციას რომ აი წარმოვიდგინე თავარი რა თავარი არის 53% პირველ ტურში 53% თუ ვერ აიღებს ქართული ოცნება მაშინ ოპოზიციას მეორე ტურებში მაჟორიტარულ ნაწილში უჩდება შანსი იმიტომ რომ სხვა ემოციით მივა ხალხი ხო ანუ ფაქტობრივად ქართულმა ოცნებამ ვერ მიიღო ის რაც მისთვის იყო პროგრამა მინიმუმი მაგ შემთხვევაში და თუ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს დავაყენებთ ერთი არ კანდიდატად შეიძლება სასტიკად წავაგოთ უბრალოდ ეს არჩევნები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ და ვაფშე მოუწოდეთ თელს ოპოზიციას, რომ ყველას ვისაც ელემენტალური შანსი აქვს, ოპოზიცია რომ იმარჩევნებს განსხვავებით დღეს შეცვლილია ვითარება, ამდენი რამ მოხდა, იქ კოვიდ პანდემიას ვერ მაღლა მართავს ოცნება, ეს ძალადობა იყო, ის იყო, ასე იყო და ამ ნაციონალური მოძრაობის მიმართ შეიძლება გარდატყდა და უკვე და ისეთი პრობლემა აღარ იყოს მათი კანდიდატის ეგ არ ვიცი ის ნაციონალური მოძრაობა რას ფიქრობს მე მართლა დიდათ არ მაინტერესებს ამ კონკრეტულ მომენტში მე მინდა რომ ოპოზიციას წინასწარ წაგებული თამაშია ნუ ოპოზიციამ არ ითამაშოს წინასწარ წაგებული თამაში ხო და მეგონებით რომ არის მეთქი ჩემი შეხედულებით ვიხოთ იმისა რომ მელიას უფრო მეტი ხარდამჭერი ხო არა რამენდა ხო გახსოვთ მე ის ხო იყო კანდიდატი ხო იყო მერობის მელია ხო ანუ მაგრამ მე იყო გლდანის არჩევნები გასაგებია მაგრამ წარმოიდგინეთ თბილისში აი ახლა რო რეიტინგები იქნება ნახავთ რომ კახა კალაძეს ეკრემა მნიშვნელოვნად მაღალი რეიტინგი ვინდრე ინდივიდუალურად მელიას მაგრამ ოპოზიციურ კანდიდატებს ერთად შეიძლება უფრო მეტი ქონდეთ ეს რის იმანიშნებელია ამ არჩევნებზე ხო უნდა გახვიდე ისეთივე მრავალფეროვნები როგორც პარტიულ ნაწილში გადიხარ
პროპორციულ ნაწილში ერთ კანდიდატი არ არის საჭირო. არ არის კი არა, ცუდია ეგ, ცუდი გადაწყვეტილებაა ეგ. გასაგები, მადლობა დიდი, გადაწყვეტილებაში მონაწილეობისთვის. ვახტანგ მეგრელიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი.